Քվեմո քարտլշի պարտիատ հավուշտը պալմը սակարտոլում ռեգիոնալուրի օպիսի գախսնան պրեզենտացիաս կախակ ուկավա դայսրոնում ումած մխարդամ ճորեպս ծինը սարճամնո պրոգրամը գացնում։ Պրիորիտետի սոպլիս մեորնեովիս Քվեմո քարտլի իցիտ, որ ջեր ყველაზე დიდი რეგიონი არის, ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეგიონი არის საქართველოში ამორჩეულთა რაოდენობის მიხედვით და ითვლებოდა ძირითადად აზერბაიჯანელ ენოვანი მოსახლეობის ხარჯზე ხელისუფლებისთვის ხმების ბეღელად.